მითხარი, მე ვარ საქართველოს პრეზიდენტი, მითხარი? ხმამ ახლა? საქართველოს პრეზიდენტი. რა გვქვია? ლუკა. რა გვარი ხარ? ატალაძე. საქართველოს პრეზიდენტს გაუმარჯოს ლუკა, ლუკა, ლუკა. ვაშა! პრეზიდენტო, პრეზიდენტო, რას გააკეთებ? რა მაგა? რას იცებ? რას გააკეთებ? ლექსი თქვი ახლა, ლექსი. აბა პრეზიდენტო, ლექსი თქვი ნაძვის ხეზე. აბა ის თქვი, ბებო, დედა ცომს რომ მოზილავს, მაჩვენე პრეზიდენტო. თუ გინდა პრეზიდენტი გახდე, მოყევი დედიკო ცომს მოზილავს. ბაბა ჭირას და არა, თავიდან დაიწყე. დედა დედა ნათას მამამ თოვლი კემოჟილა ბებო ჭირას და გამიკეთებს გოზნახს თუ ჩოჯინას მომინათებ ჩემე ამემდა. მერე? თოჯინას. ეხლა ნაძვის ხეო. აშმემდა. კაი, ნაძვის ხეო თქვი ახლა. პრეზიდენტო, ნაძვის ხეო მოყევი? ნაძვის ხეო, ნაძვის ხეო, ლამაზო და მშვენიერო. არა, მოიცა, ესე არა. მიდი. აბა შენ აჰა. ეხლა ვაშლი, ჩირი. მიდი, ლუკა. აჰა. კარგი. ახლა კიკლი კიკლი კიბესა. კიკლი კიკლი კიბესა გული კები ჩიხრა. ბაჭიები. გული მელაკები სტაფილო მაქვს. ჩან თითო. აქეთ? თო. მერე? ჩამოვალაო, ფელა მატყუალაო. ურა! ყოჩახ, ყოჩახ, ყოჩახ. აბა ერთი მომეცი ერთი. მერე ეხლა ერთი, დათვალე. ახლა? ორი. ორი, შემდეგ? სამი. ყოჩახ, მერე? ოთხი. მერე? აღარ არის. აბა, აჰა, მითხარი? ხუთი. სწორია. ეხლა ინგლისურად. ახლა ინგლისურად. ვა. აჰა. აჰა, მერე? ოთხი. მერე? რვა. რვა. ვერ გავიგე რა თქვი ეს რა ხელახლა იყო. მომეცი აბა დათვალე. ინგლისურად დათვალე ბიჭო. მომიტანე? აჰა, მოდი დაიწყე. მიეცი ბებოს, მომეცი ბებოს დათვალე. დათვალე ჯერ დათვალე. ეს რამდენია? ორი. არა, დაიწყე. One, One, two, two, three, აჰა. four, four. five. მერე? ახლა რუსულად. მერე გააგრძელე. Two, three, four, თუ ლიმონი. ლიმონი. ხო. ახლა რუსულად დათვალე. один მომეცი. თქვი. აჰა. Два. აჰა. три, Спасибо. Четыре. Пять. Спасибо, спасибо, моя дорогая. мой дорогой. Хорошо. კიდე. ახლა დათვალე. დათვალე. ერთი. აჰა. ორი. აჰა. სამი. ოთხი. ხუთი. ოჩახ, მეტი არ გვაქვს ხო? ათამდე რო დავთვალოთ. როგორ არა იცის? კი, იცის, ეხლა თითებზე აბა დათვალე. თითები, ჩემი თითები დათვალე. თითები და დაიწყე იქიდან. აქედან. ხო. ერთი, ორი, ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი. მერე? ექვსი. ხმა მაღლა. ერთი, ორი, ექვსი, არა, ექვსი. გააგრძელე. გააგრძელე. ექვსი. ექვსი, შვიდი, რვა, ცხრა, ათი. ოჩახ. თორმეტ. ეხლა ინგლისურად დათვალე. ინგლისურად დაიწყოთ. რამდენ? Two, three, four, five, six. ხმა მაღლა? Six. Six, seven, eight, nine, ten. So, ten. один. თქვა, თქვა, ეხლა რუსულად. один დაიწყე. Два, три, четыре. один. Пять. Пять, шесть, пять, десять. აჰა. Десять, пять,.